მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ვადიმ ზელანდის ტარო, ეხლავე. თქვენთვის გაიშლება ვადიმ ზელანდის ტარო ასეთ თემაზე. საით მიყავხართ იმ კურს, რომელ კურსაც ადგეხართ, ანუ გზაზეა საუბარი. საით მიყავხართ ამ გზას. Ნახოთ, რას მოგიტანთ ეს გზა, თუ უნდა შეცვალოთ რამე, რას გიკარნახებთ ტარო, აბა ვნახოთ. რამდენად არის სასურველი, რომ თქვენ შეცვალოთ აი ეს კურსი. ნახოთ, სად ხედავთ აბა, ვადიმ ზელანდის ტარო. ნახეთ, აი ასე გამოიყურება ეს ტარო, ნახეთ, როგორ საინტერესოა. ხედეთ. ძვირფასი. ძალიან მოყვარს. ჩემი მრჩეველი, ჩემი მეგობარი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, ვისაც გნებავთ, რომ გაერკვეთ და გაარკვიოთ, თუ რა კურსით მიდიხართ. რა კურსით მიდიხართ და შტურვალი საით უნდა გადაატრიალოთ. ნახოთ აბა, თქვენ ხომ თქვენი ცხოვრების მძღოლი ხართ. ჩვენ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ, ხო? სცენარისტები, მძღოლები, რა ვიცი, ოპერატორები, გამნათებლები და ასე შემდეგ. კი ბატონო, როგორც გავანათებთ ნათელი ენერგიები ჩვენ ცხოვრებას, ისე ვიქნებით. რასაც გამოვასხივებთ, იმას დაგვიბრუნებს ჩვენი სამყარო. ბუმერანგის პრინციპით. ამიტომ განვეწყოთ პოზიტიურად, გამოვასხივოთ პოზიტივი, სიხარული, ბედნიერება და მოვიზიდოთ იგივე. რა გზას ადგეხართ, ნახოთ. რა გზას ადგეხართ. რა გზას ადგეხართ. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. თქვენ არ მოგწონთ თქვენი აი ეს კურსი და უკმაყოფილო ხართ. უკმაყოფილო რო ხართ, სამყაროც გიყურებთ ეს თქვენ უკმაყოფილოს და ისიც ასევე გპასუხობთ თქვენ. რამდენადაც უკმაყოფილო ხართ, ისეთივე სიტუაცია მოდის თქვენთან. ხო? თქვენ არ მოგწონთ ეს, იშორებთ თავიდან და გშორდებათ ასევე სამყაროც. მოდით ნახოთ აბა. ნახოთ ეს თქვენი უკმაყოფილება რითი შეიცვლება. კი ბატონო, აი აქ ჩანს თქვენი სივრცე, თქვენი აი რა იცით, თქვენი ბუნება, თქვენი ქვეცნობიერი, ეს ყველაფერი საჭიროებს გასუფთავებას, უარყოფითისგან, უარყოფითი ემოციებისგან, თქვენი აზრები, თქვენი ფიქრები. აი აქ ჩანს სამყაროს გასუფთავება. აი ესე ქვია ზუსტად აი ამ არკანსაც, თქვენი სამყარო უნდა გაასუფთავოთ. ხლა რას გულისხმობთ? ხლა მართლა ცოცხი და აქანდაზე კი არა მაქვს ხედულობაში, არამედ თქვენი სამყარო უნდა გაასუფთავოთ, თქვენი აზრები უნდა დაალაგოთ, უნდა გაასუფთავოთ, უარყოფითი აზრებისგან უნდა განთავისუფლდეთ. არ უნდა იფიქროთ, უნდა აკონტროლოთ თქვენი ფიქრები, უნდა აკონტროლოთ თქვენი აზრები. უნდა ეცადოთ, რომ თქვენს გონებაში, თქვენს ტვინში დიდი ადგილი არ ეჭიროს აი ასეთ აზრებს და უფრო პოზიტივით იყოს თქვენი აზრები, თქვენი გონება, ხო? აი კრეატიული იდეებით, კეთილი აზრებით, კეთილი სურვილებით, აი ასეთნაირად. ვინც თქვენ გაგიკეთათ ცუდი, უსურვეთ სიკეთე, უსურვეთ სიყვარული, ვინაიდან მათ სიყვარულის დეფიციტი აქვთ. მოდით ნახოთ. ნახოთ ახლა კურსი, რომელსაც თქვენ გადიხართ, რა არის ეს? ეს არის მენტალური შაბლონი, მენტალური თარგი. თქვენ ვერაფერს ვერ აკეთებთ, მარტო რაღაც სტაგნაციური სიტუაცია, მარტო ფიქრები და ელოდებით ცვლილებებს. ეს არის წარსულში ჩარჩენილი ადამიანი, რომელიც ფიქრობს, დიდ დროს უთმობს თავის ფიქრებს და არის რაღაც აი ამ სამყაროში, აი ამ ჩარჩოებშია მოქცეული, მხოლოდ ფიქრობს და ეს ფიქრები არის ძალიან ემოციური, იცით, ძალიან ემოციური ხასიათის. არის გამოსავალი, შეუძლია რომ გამოვიდეს ამ სიტუაციიდან, მაგრამ არა. ხიბლავს თითქოს აი ეს რაღაცა, ძილბორანში წასვლა, რაც უკავშირდება აი ამ რაღაც წველ ფიქრებს. უნდა გამოხვიდეთ ამ ფიქრებიდან, ჩემო კარგებო, ჩვევაც ნუ გადაიქცევთ, ხო? ნახოთ აბა, სადმე გიყვანთ ეს ფიქრები? სადმე გიყვანთ თქვენ ეს ფიქრები? თქვენ უნდა დაასრულოთ ბრძოლა.
უნდა დაასრულოთ ბრძოლა იმ ადამიანების მიმართ. მე ახლა ფიზიკურ ბრძოლაზე არ ვამბობ. აქ არის საუბარი თქვენი უკმაყოფილება იმ კონკრეტული სიტუაციების ან კონკრეტული ადამიანების მიმართ, ვისაც თქვენთვის ცუდი გაუკეთებია. თქვენი ფიქრებით, თქვენი განწყობით, გამუდმებით ებრძვით მათ, აი ამ ფიქრებით, რომ აი შენ ეს მე როგორ გამიკეთე, შენ ეს როგორ მიღალატე, როგორ გამცვალე სხვაზე, რატო წახვედით შემგან, გესმით, აი ეს ფიქრები. Imas verapers ver ushavebt, tuntsa nakhit ra khdeba. Sadats vimqopebit chven pikrebit ikvart chvens. Tkven sheizleba ki 100%-it sheushalot kheli, ki rogor ara, sheushlit khels mas sakmianobashi da sheizleba jamtelobis problemebit daeqos, magram tkvens aranaklebi dagemartebat damijeret, imitoro tkvengan midis es uzarmazari energia, puchi. Puchi energia. Când se gândește la energia, mă ahmarot, uproc etil sakmes, ho, uproc etil productul sakmes, ist avlet ragaze, da, ce s-a avlat arasul de sara liguian, nebismera sakši se gândește la isalut ragaze. Ca e githot. Amitom, rad da srulda, da ușvit rad da sruldes, tu are da sabrune veli da brundeba, vine den avidec avides. Abam nahot, tu are sa girom, cursii șețul, abam ne-a fost razgirșev, tarozelandi, tu ari sa giror, cursii șețul, alot. Cursii șețul. Auțileblat. Auțileblat, când e gamo prizleba, ac chans, gamo prizleba, i-am zilburanidan, rom gaț, no birept, când sadim opebitam, când e picrebit, și el i-am ce ni video smereți mohtes, când e gamo prizleba. Da, controlul, când e picrebi. Eze gina hitrahte, baruț, adam e picreb și midis, pact i urat izizineps. Radov am obtrom druačkarda. Ola am obsut druačkarda. Așcarda, dro, așcarda, dro, ai naudul, te dam ica strapatriale, nu raga se jeițuala, jeițuala ragaț. Araperic arașcarda, ce mă cargă, araperi arașcarda. Ubraut, adamiane, pșeva te cțat, picrepșiți asla. Roța picrops, adamiane, roța ai ragața, iset uazro, uazro chiara, iset picrepse, picrepși midi, someți cu mohtați arsul și gesmite, araprism momțemi ararise picrepe, araprism momțemi. Roța picrops, adamiane, iset olpasi. Zilburanși asulis. Radomaris, roca Adamian picrepși asulis, beușet stomepsușeps. Imitor, ești gamutișulia. Realobasari gamutișuli. Pactiul toalebia cu sria, magram dzinaus. Ai aseti picrianova Adamianis cevaticța. Pactiul at nahevarze mets, ese gamit hoc dzinaus. Trisitați aiam picrebit cu dzinaus. Da, ese gim telit horeba cu dzinaus. Pactiul da strapat gava troaba raikneba. Ai tutquen. Ხშირ-ხშირად მოახდენთ გამოფხიზლებას და თუ თქვენ გააცნობიერებთ, რომ მე ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას, აი ეს სიტყვები უნდა თქვათ. ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას. აი ამ სიტყვებით უნდა გამოიფხიზლოთ თავი. ვხედავ ჩემ თავს, ვხედავ რეალობას. თქვენ ამის მერე უკვე აი ამ სიტყვებით თქვენ უკვე დაინახავთ რეალობას, გააკონტროლებთ რა ფიქრები გმართავთ, რა სიტუაცია გმართავთ და ასე შემდეგ. ამას ყველაფერს გააკონტროლებთ. Titeuli picri, romelis tkvenshi modis, tkvens tvinshi, chatvalit rom es ari energetikuli kankara. Titeuli picri aris demoni, romelis itsves tkveni gonebis gachkhibvas. Faktiurat rogoz ai kompyuteri ro daekideba kholme da vegar mozraobs, vertsigit vertsaket. Amitom gaatsnobieret, es unda movishalot adamianeba, ais pikrianoba, pikrianoba es ari sizarmatse, sizarmatseshi midis. Faktiurat gvandelia da adamiani aris zalyan gazarmatsebuli. Ehla via ghisnit ratul, și eleba ehla șemek amatot, rascuia gazarmace bulit, telitre, mușa opta. Ce mă cargebo, mușa opt, tken, magram tan picrupt, ho. Ca controle tu gindet, te darți un debit. Mușa opt, ragața s rețha, ragața s auto opt, ragața s achetept, magram picrupt. Sult arsuze, ragața se picrupt, tken, socia se picrupt, tken, scmar se picrupt, și eleb se picrupt. Achetept, sakmes, magram tan gzinaft. Am picrepsi. Zilburan și hatra. Randeger moxuliat șetstoma, golzeheli da idetat, cuit randeger moxuliat șetstoma, da randeger asetucat angagic riat helia, iam urat rebobit, urat rebobit chiar esari, zilșit asla, roța da mi-a stvale bioxa helili, magram picrep și midis, izvega ramcinev, sirgul vrahteba.
ეს ძალიან კარგად აქვს აღწერილი ვაძიმ ზელანს თავის წიგნში, იგივე აი მისი ტარო, მისი ტარო, მისი სახელობის ტარო. Ხო, აი აქ მოკლედ, აი აქ გიჩვენებთ აი ეს არგანი, რომ თქვენ უნდა დაანგრიოთ აი ეს ძილის ძილიანობის, როგორ გითხრათ, ჩვევა. Unda ჩამოშალოთ, unda დაარღვიოთ ეს, რომ თქვენ გამოფხიზლდეთ და რეალურად შეხედოთ სამყაროს, რეალურად შეხედოთ თქვენ ცხოვრებას, თუ რა ხდება, საით მიდიხართ, ვინ რეაგირებს თქვენზე, ვისი ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით. Როცა თქვენ გამოფხიზლდებით, თქვენ ბევრ რამეს დაინახავთ აი ამ ზეგავლენებს. გესმით ხო? Მე ვხედავ ჩემ თავს, თუ გინდათ ჩაიწერეთ აი ეს ორი სიტყვა. Მე ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას. Იტყვით თუ არა ამ სიტყვებს, თქვენი წუთში გამოფხიზლდებით და გააცნობიერებთ, თუ რა ხდება. Კონკრეტული პიროვნებების მიმართ, აი მაგალითად, აი ესეთი რაღაცა მინდა მოგიყვანოთ მაგალითად. Მაგალითად პიროვნება, რომელიც ჩაგაცივდებათ, რომ წამოდი რა, წამოდი, გავისეირნოთ, ანდა რატომ არ მირეკავ, რატომ არ მელაპარაკები, ეს ადამიანი არის უკვე ენერგეტიკული ქანქარა. ეს ადამიანი არის უკვე ერთგვარი დემონი, რომელიც ცდილობს, რომ თქვენი ყურადღება გადაიტანოს. Ასეთი ადამიანები ძალიან ხშირად შემოდიან ჩვენ ცხოვრებაში, რომ ჩვენი ყურადღება გადაიტანონ. Შეიძლება ითქვას, რომ მეც ერთგვარი ენერგეტიკული დემონი გამოვდივარ, იმიტომ რომ მე თქვენს ყურადღებას ვიპყრობ. გესმით? ესეც ერთგვარი ეს არის, რა ქვია, ენერგეტიკული ქანქარა თავისებურად. Როცა მე ვლაპარაკობ და თქვენ მისმენთ, ვლაპარაკობ და მისმენთ. Მე ვცდილობ, რომ საინტერესო რაღაცები მოგაწოდოთ და თქვენ მისმენთ. ეს არის თქვენ, ასე ვთქვათ, ანკესზე გაგებთ და წამოგებული ხართ თქვენ ანკესზე, მაგრამ იცით რა არის, მე არ მინდა, თქვენ ცუც არ გიკეთებთ. Მე ვცდილობ, რომ თქვენ სიკეთე გაგიკეთოთ. Მე ვცდილობ, რომ თქვენ რჩევებით გაგამდიდროთ. აი ისეთ ენერგეტიკულ ქანქარებს ერიდეთ, რომლებიც ეშმაკურად შემოდიან თქვენ ცხოვრებაში მავნებლობით, რაღაცა ნიღაბაფარებულები და რომ ცდილობენ, რომ რაღაცა გაიტანონ თქვენგან, რაღაცით ისარგებლონ თქვენგან. გესმით? აი უნდა განაცხოვოთ რა, აი ეს ენერგეტიკული ქანქარები, ვის რა უნდა თქვენგან. მე თქვენი სიკეთე მინდა, მაგრამ არიან ადამიანები, არიან სიტუაციები, რომლებთაც მიაქვთ ჩვენი ენერგია, რომლებიც გვფიტავენ. Როგორც ადამიანები, ასევე სიტუაციები. Შეიძლება ეს იყოს ინფორმაციაც, აი მაგალითად ტელევიზიიდან ძალიან ხშირად მოდის ისეთი ინფორმაცია, რომელიც თავისი საშინელებით გვჩხიბავს. ეს უკვე ენერგეტიკული ქანქარაა, რომელიც ჩვენზე ცუდად მოქმედებს, გვაცლის ენერგიას. Მე აღარ ვუყურებ ტელევიზორს, მე საერთოდ აღარ ვუყურებ და აღარ ვუსმენ ინფორმაციებს. Ეხლა, ესე იგი, გზა, რომელსაც თავაზობთ ვაძიმ ზელანდის ტარო ვარიანტთა სივრცე. Ვნახოთ, რომელ ვარიანტს გთავაზობთ თქვენ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Ეხლა გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ უშუალოდ თქვენზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვინაიდან ეს საჯაროა. თქვენ თვითონ მიხვდით ეხლა, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, ვისაც მისაღები იქნება ეს ვარიანტი. Ვნახოთ. ვარიანტი, რომელსაც გთავაზობთ თქვენ. Ნახეთ ეხლა, გამოვიდა ესეთი სიტუაცია. Თქვენ მიდიხართ დინების საწინააღმდეგოდ, რა ძალა გადგიათ? Რა ძალა გადგიათ, რომ აკეთებთ ისეთ საქმეს, რომელიც თქვენ საწინააღმდეგოა, რომელიც გიჭირთ, რომ გააკეთოთ? ეს ხომ ტვირთია. ეს არის ტვირთი. მოიხსენეთ ეს ტვირთი და თქვენ ძალიან კარგად იცით და ძალიან კარგად უთყვით, რომ ამ ტვირთის გარეშე თქვენ უფრო გაგიადვილდებათ ცხოვრება. დამიჯერეთ მე თქვენ, ძალიან ბევრ ადამიანს აქვს აკიდებული აი ესეთი ტვირთი. ზოგი ვიღაცებზე ზრუნავს ფინანსურად, ზოგი ვიზე, ზოგი ხასიათს უსწორებს ვიღაც მანიაკს მაგალითად, რამდენი ასეთი ეცოდებათ და ასე შემდეგ ეხმარებიან. არავისაც არ უნდა დაეხმაროთ შემოკარგო. Თქვით აი ასე, ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას და თქვენ იმ წუთშივე დაინახავთ, ვის რა უნდა თქვენგან, ვინ გიყენებთ, ვის ჭირდება თქვენი ენერგია, რატო გიახლოვდებიან თქვენ, რა უნდათ თქვენგან და ასე შემდეგ. იმ წუთში გაგინათდებათ გონება. ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას და თქვენ დაინახავთ იმ რეალობას.
და რეალურ სახეებს დაინახავთ. აი ესეთი ინფორმაცია იყო და აქ ამოვიღებ ახლა სამარკანს, რომელიც გეტყვით თქვენ სამყარო როგორ დგას თქვენს მიმართ. Სამყარო, რომელიც გეხმარებათ, ნახოთ. Სამყარო, რომელიც გეხმარებათ, და რა საინტერესოა, ამას შეხედეთ. ღვთისმადლი, ეგრევე ამოვიდა ანგელოზი. Ნახეთ, ეგრევე ამოვიდა სამყარო, სამყაროდან ანგელოზი, ფერია, რომელიც გეხმარებათ თქვენ. Წარსული წავიდა, ჩემო კარგო, თქვენ ზურგით ხართ უკვე შექცეული. Მიქცეული წარსულისკენ, ეხლა მომავლისკენ უნდა აიღოთ გეზი, მომავალი, რომელშიც გეხმარება თქვენ სამყარო თავისი აი ამ ენერგიებით, თავისი მადლით. იმოქმედეთ თამამად. Ხედავ ჩემ თავს, ხედავ რეალობას. აი ამ სიტყვებით გამოიფხიზლეთ თავი და უფრო ნაყოფიერი გახდება თქვენი ცხოვრება. Უფრო გააკონტროლებთ სიტუაციებს და ადამიანებს, ვისაც რა უნდა თქვენგან. Უცბად დაინახავთ. Აი ესეთი იყო ინფორმაცია თქვენთვის, შემოკარგებო, თქვენთვის გაიშალა ვაზიმ ზელანდის ვარიანტთა სივრცე. Აქ არის 78 კარტი, 78 ვარიანტი. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქით დააწყაბეთ თითოეული თქვენი ლაიქი. უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. და ამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, ნახეთ, რამდენი აპლიკაცია გვიწყობს ხელს. და ამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ტაროსთან პირდაპირ თქვენ დასვათ შეკითხვას და მიიღებთ პასუხს. აი ამ პასუხებით, ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. როგორ გვეხმარება ტარო ხედავთ? Რამხელა რაღაცა. Მაგრამ იყო დრო, როცა ტარო არ სჭირდებოდა ადამიანს, ადრე. ადრე-ადრე, მრავალი საუკუნის წინ, მაშინ ინტუიცია უფრო განვითარებული ჰქონდა ადამიანს. Და ეხლა კი, როცა დაბინძურდა გარემო, როცა ესეთი დატვირთული ადამიანის გონება, ფიქრებით და ცხოვრებისეული პრობლემებით, ინტუიცია უკვე რაღაცნაირად ჩაქრა. Და იძულებული გავხდით, რომ აი ასეთი რაღაცები მოგვეფიქრებინა ტაროს სახით, რომელიც გვეხმარება, რომ რაღაცნაირად ამოვატივტივოთ ეს ინტუიცია და ქვეცნობიერი და ჩავწუდეთ რას ვფიქრობთ და ასე შემდეგ. გესმით? აი ასე გვეხმარება ჩვენ ტარო ხელოვნურად, რაც ბუნებრივად ჰქონდა, ის დავკარგეთ და ხელოვნურად გვეხმარება ახლა ტარო ჩვენ. აი ესე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Mama vă mulțumesc pentru